სიტყვები და იდიომები და ცნებები, რომლებსაც ჩვენ ხმარობთ, როგორც კარგს, ან როგორც სასურველს, ძალიან ხშირად არის სრულიად ტოქსიკური და შხამიანი. აი თქვენ ახსენეთ და წინა ბატონმა ადამიანის უფლებებს. მე გეტყვით, რომ მაგაზე ცუდი სიტყვა არ არსებობს, თითქმის არ არსებობს. ადამიანის უფლებები მოიგონეს ფრანგმა რევოლუციონერებმა, რომლებმაც ვანდეის პროვინციაში ნაკუწ დაგლიჯეს ქალები, ბავშვები და დაახლოებით 10,000 მღვდელი. ეს იყო ის ხალხი, ვინც არ დაეთანხმა ბასტილიის დაცემას, მოითხოვა ტრადიციული საზოგადოებისა და მონარქიის შენარჩუნება და მათ თქვეს, ვანდეა უნდა მოკვდეს. შევიდნენ და უსასტიკესია, ჩვენ ვერც კი წარმოვიდგენია, აი ფანატიკური თქვა ნაცისტური გერმანიის უარესი თქვა შემთხვევების შესაბამისი წყვეტა ამოწყვეტა მოახდინეს ამ ხალხისა, ვინც არ ეთანხმებოდა ლიბერალურ რევოლუციას. მათი მოგონილი ქალბატონო არის ადამიანის უფლება. მაგაზე საგინებელი სიტყვა ჩემთვის პირადად, მე ვამეტად გასაგები, არ არსებობს. აი როცა ადამიანი მეუბნება, რომ მე მინდა დავუსვა ადამიანის უფლებები, ხო? მე ვამბობ, რომ ან მან არ იცის რას ამბობს, ან ის არის ჩემი ტრადიციის მტერი. როდესაც მე ვიზდებოდი და დარწმუნებული ვარ, როცა თქვენ ვიზდებოდი. თქვენი მშობლები თქვენ არ გეუბნებოდი, რომ გადაცვალე, შენ გაქვს აი ამის უფლება, ამის უფლება, ამის უფლება. თუ მინდა ადამიანი ბავშვი გააფუჭო, ის ასე უნდა გაზარდა. თქვენ გეუბნებოდეთ ისე, როგორც მე, შენ არ აქვს ამის უფლება, შენ არ აქვს ამის უფლება, შენ არ აქვს ამის უფლება. ათი მცნებიდან თუ არ მეშლება ექვსი არის აკრძალული. და ადამიანი ზრდილი იზრდება არა უფლებებში, არამედ მოვალეობებში. და ჩვენი კულტურა არის არა ადამიანის უფლებების, ქალის უფლებების კულტურა, არამედ მოვალეობების კულტურა. და ეს იკარგება. და როდესაც ეს იკარგება, რამდენიც არ უნდა უხსნა და ისვა ადამიანის უფლებები, იმ საზოგადოებას უკვე აღარაფერი არ ეშველა. ახლა რაც ეხება განათლებას. განათლების სისტემაში მიმდინარე პროცესები სარკისებრად კატასტროფულია იმ პროცესებისა. მე უბრალოდ ვერ აღწევდი ყველაფერს, რაც ქვეყანაში ხდება და შეიძლება მართალებს ვზამდებით, განათლების კატასტროფას უნდა აქ ჩამესვა. და თქვენ დასვით რა უნდა ასეთი შეგება, რა უნდა ქნას ახალგაზრდობა, რომ განათლება ჰქონდეს კარგი. სამწუხაროდ ეს ახალგაზრდობის საქმე არ არის, ეს უპროზების საქმე. ჩვენ უნდა უზრუნველყოფო ის პირობები, რომლებიც თქვენ მოგცემდათ კარ განათლებას, მაგრამ არაფერი ვერ უზრუნველყოფით მათ შორის ესეც. ჩემი რჩევა, როგორც თქვენზე ცოტა უფროსი ადამიანისა, არის აბსოლუტურად გასაგები, რომ თქვენ მაქსიმუმ შანსს არ გიტოვებენ თქვენ დასწავლიან უფლებებს და გეუბნებიან, რომ თქვენ უნდა დაიცვათ ეს თქვენი უფლებები, რომ თქვენ ხართ ინდივიდი, რომ თქვენ გატუსაღებთ თქვენი ეკლესია, თქვენი ოჯახი და რომ თქვენ უნდა გათავისუფლდეთ ამისაგან. აი ეს არის ის გაზის კამერა ტოქსიკური, რომელშიც თქვენ და მთელ ჩვენს ახალგაზრდობას ეს ლიბერალური ნარატივი ამბობს. ინდივიდი როგორც სიტყვა მოიგონა რენე დეკარტმა, ფრანგმა ფილოსოფოსმა, თუ არ მეშლება 18 საუკუნის დასაწყისში. ეს ხელოვნური სიტყვა მანამდე ის არ არსებობდა და ლათინურად ნიშნავს გამოყოფილს, ინდივიდუმ, undivided ინგლისურად. ბერძნულად იგივე ნიშნავს, იგივეს ნიშნავს ატომოს. და ჩვენ არა ვართ ინდივიდები, ჩვენ ვართ კომპონენტები, ნაწილები. მე არა ვარ მაგალითად ინდივიდი. მე ვარ პიროვნება, მაგრამ მე არა ვარ ინდივიდი. მე ვარ ნაწილი. მე ვარ мама, ძმა, შვილი, შვილიშვილი, მეუღლე, მეგობარი და თუ თქვენ ამ ჩემი ინდივიდუალიზმის ძებნაში და ამ ჩემი ადამიანის უფლებების დაცვაში მომაშორებთ, მომჩეხავთ ამას ყველაფერს. როგორც თეოდორე დოსტოევსკი ამბობდა, რუსკი ბეს პრავოსლავია სვინიაო. ვიღოდი ქართველიც ყველაფერ ამის გარეშე სვინიაკია და სვინიაზე ბევრად უფრო უარეს. ამიტომ რა უნდა ქნათ, უნდა უერთგულოთ იმას, რასაც თქვენი მშობლები გეუბნებიან. და მაშინ გაქვთ ჩემი აზრით მარტო საწინდარი, ბედნიერი და მშვიდი ცხოვრებისა. და რაც უფრო ახვევით ამ ნარატივს, რომ განთავისუფლდი ცხოვრება ლაღად,
შენი ცხოვრების მიზანი არის რაციელება მეტი ხორციელი სიამოვნების მიღება, ეგ არის გზა, პირდაპირი გზა სიმართლისა და მოწყენისა და ჩიხისაკენ. სხვა რეცეპტი არ არსებობს, ეს პირდაპირი ფუნქციაა.